გამარჯობა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ჩართვაში მქვიდა, ვიცი რომ მაყურებელი ელოდება სამშაბათს, იმიტომ რომ ამ დღეს ჩვენთან არიან პროფესიონალები, რომლებიც ყველა თქვენ შეკითხვას პასუხობენ. ჩაერთეთ გადაცემაში, მოგწერეთ, დაგვირეკეთ თუ რა ვიცი, როგორც არის. მე ძალიან მიყვარს სამშაბათი დღე, იმიტომ რომ მაყურებელს ძალიან მიყვარს, ძალიან საინტერესო თემებს განვიხილავთ. დღეს ვილაპარაკებთ ხალეულებზე და სხვათაშორის მე მაგალითად შარშენს ძალიან საინტერესო გამოცდილება მქონდა ხალხთან დაკავშირებით და პრობლემულ ხალხთან დაკავშირებით და ზუსტად ჩემი ექიმი, მკურნალი ექიმი არის დღეს ჩვენთან, გიორგი არველაძე, დერმატოლოგ ვენეროლოგი. Ხო სწორად ვთქვი? კი, მოგესალმებით. გიორგი, ახლა გავიხსენებ იმ შემთხვევას შარშან, როდესაც მე მქონდა გამონაყარი სახაზე, რომელიც არ გავიდა დაახლოებით 6 თვის განმავლობაში და მე უკვე ძალიან დიდი შიში მქონდა, რომ ეს იყო გადაგვარებული ხალი, იმიტომ რომ დავგუგლე თავისთავად ინტერნეტში დავიწყე ძიება, იქ ნახე ხალები, მივამსგავსე, გადავწყვიტე, რომ მე თვითონ თავისთავად დავუსვით ჩემთავს დიაგნოზი. და ექიმებს ეს ყველაფერი ხანდახან ძალიან არ უყვართ. ძალიან სხვათაშორის მივწერე ბოლოს, რომ ძალიან შემეშინდა, მივწერე გიორგის, რომ იმიტომ ღამე ვეღარ ვიძინებდი, ისევ ღელავდი, ხო? და დამამშვიდა, მიმკურნალა, იყო უბრალოდ რთული შემთხვევა, გაპრობლემდა უბრალოდ გამონაყარი, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც ხალი იწყებს გადაგვარებას, ხო? რა არის ხალი? ხო, და დავიწყოთ რა არის ხალი და ხალის გადაგვარების პროცესი როგორ ხდება. კი ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას გადაგიხდით მოწვევისთვის, მე ვსალმები მაყურებელს. ხალი თითქმის ყველა ადამიანს, თეთრ რასას წარმოადგენს, ევროპეიდულ რასაზეა საუბარი, ყველას აქვს ხალი. Ну, დაახლოებით მინიმუმ 20 წელი მაინც. ეს ადამიანი, ვინც ამბობს, რომ ხალი არ აქვს, კალკულაციულად გვატყუებს, რომ გავაშიშლოთ და სხეული კარგად დავათვალიეროთ, 20 მინიატურულ ხალს სხეული სხვადასხვა უბანზე მაინც პოვლოთ. რა თქმა უნდა, ასაკს თავისი მნიშვნელობა აქვს ამ კუთხით. ადრე მიიჩნეოდა, რომ ბედნიერების ნიშანი იყო ზოგი სილამაზის ერთ-ერთი გამორჩეული ელემენტად ირგებდა. იხატავდნენ მერლინ მონროსაურს. ხშირად, რა თქმა უნდა, ეს იყო ესეთი როგორც გარკვეული კარგი ნიშანი. დღეს ჩვენი ამცანაა, ეს სტატუსი ამ ხალხს მაქსიმალურად შეუნარჩუნოთ, იმიტომ რომ დღესდღეობით უკვე ხალხმა ცოტა სხვა სტატუსი მოიგო, ესე რომ ვთქვა, მედიცინის განვითარებასთან და დიაგნოსტიკური მეთოდების წინსვლასთან ერთად, უნებრივია ეს მიდგომა შეიცვალა. ხალები არსებობენ ძალიან ბევრნაირი, მარტივი ენით რო ავხსნათ და ისინი ყოველთვის იპყრობენ თითოეული ჩვენთაგანის ყურადღებას, ხო? როდესაც ადამიანი იბადება, უკვე ეს ინფორმაცია ხალების შესახებ გენის მეშვეობით საჩუქრად მიღებული აქვს და ამავდროულად ვამბობთ, რომ თითოეული ხალის აღმოცენების მიზეზი ეფუძნება ჩვენს გენეტიკას. თითოეული მათგანი. და ასაკთან განმავლობაში მე მაგალითად ახალი ხალებიც გამიჩნდა, განსაკუთრებით 30 წლის მერე მომემატა. რა დრო შენი ასაკია? Ну 30 წლის მერე მომემატა. არ არის ასაკი, მე პატარა ვარ. დიახ, ანუ საკითხის ღერ შემდეგნაირად. თუ მე საჩუქრად დავყვა პირობითად 50 ხალი, რომ ცხოვრების განმავლობაში ეს 50 ხალი უნდა გამიჩნდეს, ბუნებრივია ერთ დღეს, ერთდროულად და ერთბაშად 50-ის გამოჩენა არ ხდება. ამიტომ პერიოდი, როდესაც ეს საჩუქრები იწყებენ ბუნებრივ გამოვლენას, მიჩნეულია, რომ ეს არის ასაკი 0-დან 50 წელი. სტატისტიკურად ამ პერიოდში აღმოცენებული ხალები ნაკლებად საშიშად მიიჩნევა. ჩვენც უფრო საყურადღებოა ის ხალი, არ შეგეშინდეთ, რომელიც 30 წლის შემდგომ ჩდება, როგორც ახალი ელემენტი სუფთაგანის ზედაპირზე, რომ საყურადღებოში ყოველთვის საშიში არ ეგულისხმება, მეტყურადღებას იპყრობს ჩვენგან. აი, რომელია საყურადღებო ხალები, საშიში ხალები და რომელი არის? იცით, ეს არის საკმაოდ რთული განხილვის საგანი. ძალიან ხშირად ხალს ადარებენ დიაგნოზირების კუთხით. აი, როგორც ოკეანე და ავიღოთ ქარიშხალი, რომ ოკეანის თავზე რაღაც კოშმარი ხდება, დიდი ტალღები, საშიში სურათი და ფსკერი არის აბსოლუტურად მშვიდი. აი ეს ხალების შემთხვევაში დიახ, ну, დერმატოსკოპიის ერთ-ერთ, ну, აქ უფრო ზედაპირულად არის ეს ფოტოები, მაგრამ არსებობს მისი სტრუქტურის შემსწავლელი ცალკეული მიდგომაც, რასაც დერმატოსკოპია ქვია. თუ ფსკერი მშვიდია, ну, ამას რა თქმა უნდა ექიმი ახერხებს ამ დიაგნოზირებას და პირველი გოლი დერმატოლოგები არიან, ძალიან ხშირია შემთხვევები, რომ შეიძლება ადამიანი სხვა საკითხით მივიდეს, სულ სხვა პრობლემა ხონდება ქონდეს და უბრალოდ თვალში მოხვდეს. ხალი შეამოწმოს დერმატოსკოპიულად და ეს ადამიანი გადაარჩინოს, ესე რომ ვთქვა, ხო? და არის პირიქით, რომ აი შეიძლება დავხედოთ ხალს საერთოდ არ იპყრობს ჩვენს ყურადღებას, არის ძალიან მცირე ზომის, მელანომაც თავიდან გიგანტი ვერ ხდება, ხო? არის მცირე, შეუმჩნეველი, შემდგომ მიზდება.
ar mi vaccinul, otcura dreva de Andros, ce s-a luat roi, jos, zetit sulebar, omelit, zaliam nici melovan, iată, pe ce, da, hedot, jos, arasul reformis, tundat asimetriul, tundat centuis, sakmau, da, ara este teorie, da, jos, absolut, urat, ce ulebrui, janri, da, ne se vadă, da, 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 Gazda. Care a fost izdeba? De a fi nu, cami urmăgda orcui rășian ertuși. Peri. Peris șețula. Anu, acum peris șețula s-a cum au deseti s-a cîtria. Asimetria. Peris asimetria. Ragat suban dar ce au caus peri rogolisico. Ragat subani moți talog axtan, moțuel peris axtan. Anu, perta asimetria. Conture bicei țuala. Cu etratrot hui cu ovaluri formis nu. Ragat axna doamne. Unde da? Ai mai urabil ma moxt era. Eclarom persui parsav dioda. Movidre o halio. Dar rogor n-am avixem imi mărturisit. Da, titeul trauire, bișem, armona, zoma și izrdeba. Da, ești un scurat, trebuie să facem. Ari sunt auțile, bă, bro, echipa mi-a vide, sam șem. Ratkma, da, un jobesia, magram, ideea de helambo, tu haliari, schetri, tu sebi, ani, trauire, bă, ar niște au să o dau eu pe. Ratkma, da, regularul trauire, bă, țara, ești luat cargi, da, arată doneze și el bate pe ori uge disponibil. Da, nu, magram, ma urebli sunt hoșe, normal uriar. Titeul trauire, bișem, gom, tundat subuki trauire, bișem, gom, haliari, mutau se bun, scheul, simnațil, zeromeli, chat, misa, scahtisa, Mișc ani se dăpuși de hteb, da, se vei amautsebi, ani se arunca dacă nu mi-i spune, mama, galt, melanomis, vei hteb, da, mas, adamiani, și am hteb, da, uco, melanomis, tramvire, baro, și am hteb, treaba, cacnus, vachete, pofta, tagiziani, ba, tramvire, ba, da, nu, ai, adamiani, letalura, da, srula, da, lian, srapa. Da, are tramvire, biscamoi, și am hteb, da, informația, ro, am ca ces hale, bicon, da, telis, horeba, ruar, miert, ca da, tramvire, ba, ruar, moctari, ca, hteb, da, mendeți, toți, ha, ține, leși. Ის არის ხო კეთილმცებიანი წარმონაქმნის ტრავმირების შედეგი, ეს იყო მელანომის ტრავმირების შედეგი. მაგრამ ამის იდენტიფიცირება ვერ ხდებოდა. მაშინ და დღემდე ეს ქვეცნობიერი შიში მოყვება, რომ როცა დგება ხალის მოცილების საკითხი, ყოველას ეს ისტორიები გახსნის. ბატონ გიორგი, აი როგორ უნდა განსაზღვროთ, არ დაგასრულებინეთ ბოდიში, როგ ექიმი როგორ სვამს დიაგნოზს და შემდეგ რა პროცესია ეს მოცილების? Მოდ დავასრულებ და გადავალ სტრაფად, თუმცა დღესდღეობით მთელ მსოფლიოში პრევენციის ერთ-ერთი მაღალი დონე ეფუძნება თითოეული წარმონაქმნის მოცილებას. Ai dau șot riski, maus, riski, ari se schit, când se via nehal, displaziul neosipio, midre, kilia, și engum, sulebe, biskenda, e ce nu e, trece, e luat, sulebe, canica, dus, tu mi-am asvat, sileb, unde bi bi riski, ara se dus. Amitom, trezre, obit, piriti, ari se scola perida, amitom, ați zogadat, soplio, statistici, melanul, mi-am smaciune, bil, trez, sac, mau, ce-mi se rebuli, am prevenție, da, gaundina. E ca la ce e hebat, pe schit, hoas, rugam, mi-o rot. Ai, s-a interesat, ger, modi, profilactic asta ubrunde, tu cad, ari stuare auțilebeli, prevenție, stuis, profilactic, stuis, echimistus, ce ne vam, ce ne halebis, dar și am de gucă, rogorisme, ba, diagnozi, romeli, haliam, o să მოცილებელი რომელი არა და მოცილების პროცესსაც. დღესდღეობით დიაგნოზირება ეფუძნება დერმატოსკოპიურ მეთოდს, რაც გულისხმობს ხალის სტრუქტურის ვიზუალურ შესწავლას. დღესდღეობით ამ მეთოდმა ფაქტიურად სრულად ჩაანაცვლა კვლევის ისეთ მეთოდი, როგორიც არის ციტოლოგია. ალბათ ყველას ხსმენია, ასოცირდება წარმონაქმნის, ნუ სითხის არა, უჯრედის ზედაპირული ნაწილის მოფხიკასთან და მიკროსკოპიურ შესწავლასთან. გამომდინარე იქიდან, რომ ხშირად ეს მეთოდი მხოლოდ ზედაპირული ნაწილის შესწავლით სრულდება და შესაძლოა, რომ ეს ქალებში ცუდი უჯრედი ცოტა უფრო ღრმად იყოს და ჩვენ ზედაფენაში ვისწავლოთ,
am შემთხვევაში მიჩნეულია, რომ დერმატოსკოპია არაინვაზიური, ანუ ფიმნეული არ არის და ტრავმირებასთან არ ასოცირდება, უფრო მარტივია და მეტად ინფორმატიული. Meore metode, mesaj metode, a sa se uzeze, biopsia, albat este scusmenia. Rasnișna, am și lucru, diapest, armuna, clirana, cani, sami, și chatul, câteva misi, cani se da pe ideea. Moțile, bă, da, sruliș morfologii, uriș, sau la hap. Ese uite, ta, o la halze, va tot biopsia, arari sclat confortul. Nu, pare mai că mi-a pasat, trim, trim neuliru, am da mi-a vide se kim tana uțile, bla. Brat, cum, da, unde obi si aro, moctes mi si, așa e pasat, ca li-a xirat, psihologiul harvesat, ca sa kit hiro, ai ce psihica, im denat, orientire buli, am iert, arvona cu sero, ai elementarul, când sta sa, sota gazuia de bula tireps, ce nu cred snobi, ce nu gandam, de bula ta, nu, xirat, aș putea vis, mize ziari. Chivili, analiz, argenișani, magram, șirat, am chivili, sucan, s-a tot arătat iar cu teba, da. În real, la cum mi-te virați, haris, haltan, dacă au și rapid, imitor med să-i sulam, bob, trei, tu trami, mecanicuri, trami, reba, mohte, bahali, se zalienza și și e greu, nu-ți ahude, e kimtan, acveno, an umgeobesia, mer, șeva, geamoro, ideeși, etho, mihude, e kimtan, anaho, șeni, halebi, e kimiu, șeia, pase, tram, de net, romili, halili, gori, riski, scupism, an saciruar, da, o scheuze, ამის შემდეგ უბრალოდ ჩვენთან ზრუნავ შენს ხელზე. Რა თქმა უნდა, ტრავმირების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თუ ხელმისაწვდომია, უმჯობესია ექიმთან დროული ვიზიტი, რომ დამშვიდდება ყოველთვის თავი დაავადებოთ ადამიანი. Შევთანხმდეთ, რომ ტრავმირება გადაგვარების მხრივ ესეთ რისკ ფაქტორი არ არის, ნუ ერთჯერად, ორჯერად ან სამჯერად ცავლოდეს, არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, რეგულარული ხასიათის. Da, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დიაგნოზირებას. Ნუ ქონდა კითხვა, რომ აი რა შემთხვევაში ხდება ექიმთან ვიზიტი. Tu mă mai ușor nu-ți dai ce meti țară nu acum, ha? Tu genetica mă ușor, dar tu tu li da, ahon n-ați sau că ușor și mă ușor informații aror, robel mă mat când scund, dar nici sau ce bie nici țară nu. Vida pe rețe ne bariș. Tu ar at fonda am zis mă cuaru li da, și bătă. E sau tu ce bie nici melanoma ai maxen de bătă. Reclamă zeu da, gavi de tehnă. Zalem beuri șeki, tu așe mă dis mă cuaru li da. Didi mă dlova mă cuaru bolsim este strom. Chartul ia, cuens gada ce mașteac. Oi la șeki, tu așe bătă ne gheorg. Gastem se reclamă și de pasux. Da melanoma zet mi dar obi sau brut Didi albat, tu li-ai să distanții urat, pasul scad, ceva magram, didi albat, tu mi-ai să aric, se da pe ul capelul xeli, sau baria, hemangiomas, dar mi se este tip forma robobis xeli, smagua hemangiomas. Cu tot de mai rău, ce este capelul xeli, ai calculul ucilat, ai obobis xeli, vizual scris holme, romel, ți-ai tot arari, sa și șim hot vizualul defectia, te dalea și ea, dalea marti, o atreva, bati moțileba, igiul lazeri, scris. Nu-i să vechim, ce-am costat. Atcum, unda, ești folos de imperiul. Tormetit liscogonaze, asta e șechit, hozurgze, uspeuri, hali, romenți, atare, de bada, tauisit creba, esram de red normal. Hoșul, sarce, ushalem, scarco, un tipi, setonis neusuc odebe, xirat, șerc muliaris, nu, sudat gaundis, vitiligostan, șelba, rotașe, șindet, magram, xirat, hleba, ise, rota, ger, tetrdeba, irgundeba, reclami, dar ne nelah, deba, tliana, taiem, armuna, knis, gacrova, martiva, რაც საერთოდ საშიარა და პირიქით სასიხარულოა. Ხშირია შემთხვევები, რომ ვიტილიგოს გარეშე შეიძლება მოხდეს ამ ხალების არსებობა და თუ ეს თვით გაქრობას ექვემდებარება, აბსოლუტურად საერთოდ პირიქით კარგია, მაგრამ რა თქმა უნდა, ერთი კითხვა შემოვიდა კიდევ, რომ ჩემს მეუღლესო აქვს ზურგზე ხალია და ამ ხალზე კიდევ ზემოდან ხალი აქვსო. Შესაძლებელია, ხშირია ეგეთ შემთხვევებიც. Აუცილებლად მოხდეს სტრუქტურის შეფასება, ამ ხალის ისტორიის კარგი შესწავლა, ესე რომ ვთქვათ, ძალიან ხშირად არანაირ სირთულესთან ამ დროს საქმე არ გვაქვს, იგივე მსუბუქი ტრავირების შედეგი შესაძლოა იყოს, ასევე შეიძლება იყოს გარკვეული სტრუქტურული ცვლილება. Უნდა კითხოთ აუცილებლად თუ ესეთ შემთხვევა და საქმე მიდგა მოცილებაზე. Თქვენ თქვით, რომ არსებობს სწორი და არასწორი მეთოდები ხალის მოცილების და იქნება უცებ ამაზე გასაუბრება. Დიახ, მოდი ჯერ გავუმიჯნოთ. Პირველ რიგში, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ხალის საში არ არის, მოცილებას დღის წესრიგში აუცილებლობის კუთხით არ ვაყედებთ. Ხოლო თუ ხალის პრობლემის სურვილისა, ზოგს ვიზუალურად არ მოსწონს ისეთ უბანზე, ზოგს ხელს უშლის ტრავირების კუთხით,
Ratom arsa. Arsa ușor am undeva metode. Ha, chirurgiul este sit excizia, mocera mătivat rotcuat, coagulire, bai mocosroi zahia. Ha, laserit, radio, aurit, electrocoagulator. Magram arșele, bai sahal ho metode, bai tamis gravitația. Ha, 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 Deci, suhopil mocileba suzumel, ovsta, didna cigutan, cu axakme, da, tamate bit, impicire bis riskit, ca cile bit izdeva. Titeul mocileba bis metodis, gansa zrahteba, individualurat, halisomis, formis, mihedui, te se rotkva, da, pirul prioritet, iar izdaru, armate bit, fiknas mocilebuli, eis concretul, carunda kniro, recidivis, anu, helmeoret mi se agmocene bis riski, agarunda arseodes, da, ratkomuna nacibu. Sau scuze, dar ar trebui să te universaluri motivele bise metode ro aici se gawa crotoric. Stai tot arată ericualii are. Costum să zâliam cine o. Da, am crivat zâliam de dimensiunile baux. Tactici sora de gansal. Costa adamian colț informire boli. Unda i cos motivele bise mugo. Ragar cu uli xaruzi şezle ba amotse. Amitom Maria e kimtan amiz gakete basajiro da. Titeul xal xaruzi concret uli metodis murge baş cilde. Baro este cos cei zâliam confortul. Bodi sigte. Ram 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 Mimaciniaro, arhitectul ăsta melanoma, romelic, cirat mesmis, urși, merogos, ara profesional, arvit, sirac, aușeșia, melanoma, haltan, magram, mainz, va aușire, pam, haltan, pirveli, armomit, gebahol, mehali, roța, da, mie, ne-a xenus melanoma. Rak aușeșie, absolut, da, da, parem zeca, cu davam, da, putem zizem, ok, medebat, zguit, harit, simitoro, este amiș melanoma. Am dulat, ca vikit, ho, melanoma, tot cotro, este cualeze agresivului. Absolut simsimne, tel simsimne epșoris. Radcolo unda haltan, ძალიან მჭიდრო კავშირი აქვს და თითოეული ჩვენთაგანი შიში საფუძველი არის, რომ აი ხალიდან არ მოხდეს მელანომის ფორმირება. Სინამდვილეში მელანომის მიზეზიც, როგორც თითოეული კეთილმსვებიანი ხალის არის ჩვენ გენეტიკა და დღეს დადგენილი აი გენების მუტაცია, ახლა 12 სახის გენურ მუტაციაზეა საუბარი, რომელიც დასაბამს აძლევს ამ ატიპიური უჯრედების აღმოცენებას, აიდანაც ეს Melanoma მიიღება, ხა? Და ჩვენ ვახსენეთ, რომ გენეტიკური აი ეს წინასწარ განწყობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. Თავარი მაპროვოცირებელი ფაქტორი შემდგომ არის მზის ჭარბი ინსოლაცია. Ძალიან ხშირად სტატისტიკურად კეთილმსვებიანი ხალისგან ტრანსფორმაცია მელანომა ძალიან ნიშვიათი. Მელანომა როგორც ცალკე სუბიექტი ძალიან ხშირად სუბთა კანის ზედაპირზე დამოუკიდებელ რეჟიმში გვევლინება, რომელიც შეიძლება ხალთან ძველ ხალთან ახლოსაც იყოს განლაგებული მოსაზღვრედ, მაგრამ ის რომ გადაგვარება მოხდეს ამ ხალიდან, რომელიც მე 20 წელი მქონდა და მელანომა მივიღე, არსებობს ეგეთ შემთხვევები, მაგრამ ეს შედარებით უფრო იშვიათია, ვიდრე როგორც დამოუკიდებელი სუბიექტის არ. Zis ratul ენიჭება ძალიან დიდი მნიშვნელობა, ანუ გენეტიკურად უნდა იყოს სიასარგან განწყობა და მზიანი მთავარი მაპროვოცირებელი ფაქტორი, იმიტომ რომ ზის ულტრაისფერის სხივები აღწენენ ხალის ნეოიდური იგივე ნეოიდური უჯრედების სტრუქტურ გენომის რღვევას. Შემდგომ ეს ინფორმაცია ახალი ტიპის უჯრედზე დახარვაზებული გადადის და ხდება აი ატიპიური უჯრედების წარმოჩენა, რაც საბოლოო ჯამში ასოცირდება ამ აფსობიან სიმსივნესთან. ბატონო გიორგი, unde se cățvătne, ძალიან დიდი ბოდიში, ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ პირველ რიგში, სრულად ამომწურავად გაიცით ყველა კითხვის პასუხი და მე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო გიორგი არველაძე, ექიმი დერმატოლოგ-ვენეროლოგი.